სალამი შანხაის აეროპორტიდან. სადაც 1:15 წუთი უტრიალეს ჩემს პასპორტს. 有的我看到，马来西亚方面这边上面也有。哦，那 OK 了吧？ ვერ გაიგეს ჭირდებოდა თუ არა მალაიზიამდე ვიზა და ნუ საბოლოო ჯამში მივდივარ მალაიზიაში. ბევრი ვიფიქრე თვითონი ამეხადა აქედან საერთოდ წავსულიყავი როგორ და გადავწყვიტე რომ წავსულიყავი მალაიზიაში და იქიდან ზევით ამოუყვე და იქაც თვალდაგეგმილი არ მაქვს რაც როგორ ვიზამ რაც ჩემი საინტერესოა როცა აზიაში მოდიხარ და ნახოთ კუალა-ლუმპურიდან სად წავალ. 6 hours later. ეხლა ვარ მალაიზიის აეროპორტში, აქ duty free, იგივე გეითები, ამბები და შედიხარ ესეთ ადგილას. შოა აეროპორტში. ბოდიშით გადაბრუნა კამერა ბოდიში რა. ბოდიში. გადაბრუნდა პატარაზე კამერა, მაგრამ ესეთ ადგილას შემოვედით. ასანახოთ რაცია 59 ქვეყანაში ვარ მალაიზიაში კუალა-ლუმპურში მე სიმამადეს და ეგზოტიკურ გადავიდე ალმების ფონზე ვიტყვი მიღებულ ცინცხლარ ინფორმაციას რომ მალაიზია თუ ყველაზე დიდი მწარმოებელი არა, ერთ-ერთი ყველაზე დიდი მწარმოებელი არის პალმის ზეთისა. რაც ერთ-ერთი მავნებელი ამბავია სასუსათო ინდუსტრიაში. მოკლედ რაც უნდა აღინიშნოს კიდე მალაიზიაში, იქიდან გამომდინარე რომ ბრიტანეთის კოლონია იყო თავის დროზე, ინგლისური მეორე ენაა და აქედან გამომდინარე წარწერები იქნება თუ ხალხთა კომუნიკაცია. ერთ-ნახევარ კაცს უკვე ვესაუბრე და მოკლედ ინგლისურად ველაპარაკები, გააგებინებ და სასასიამოვნო არის ამ ხრივ აქ ჩამობრძანება ესე ვთქვათ და აი პატარა ესე გამოფენა გაყიდვა აქვს ცენტრალურ სადგურზე და დიდებული მალაიზიური პოპ მუსიკის ფონზე შეგათვალიერებინებთ. პოლიციელების შენობა და მოპედებით პატრულირებენ როგორც ჩანს. არის 4-ის ნახევარი და წუწუნივით გამოვა და არ მივსალმები წუწუნს მაგრამ
კატასტროფულად ცხელა. 30 გრადუსი არის, აი მინიმუმის მინიმუმი, აი რამდენად არის რამდენია, მაგრამ ძალიან ცხელა და ამის არ აღნიშნა არ იქნებოდა მართებული ჩემი მსხვერპლი. ხო სასტუმრომდე კი და ჰოსტელამდე არის გარკვეული დისტანცია. მაგრამ ვინაიდან რადგან ვიცი ჩემი თავი და იქ რომ მივალ ცოტა ხანით ვარ წაუძინე იქ გამოსული მე არა ვარ. მაგრამ აქედან ფეხით გავივლი. ცოტას გავიჭირებ. რაღაცებს უფრო ნახე. ეს რომ მივუყვები გზას ძალიან ცხელა კიდევ ერთხელ უნდა აღინიშნოს. ამას საერთოდ თუ იქნება გადავიდეთ აუცილებლად. მოდიოდი გზად და საინტერესო რა ჩემთვის ახლა უცხო, იმიტომ რომ ეგეთი არ მინახავს ინდუისტური ტაძარი თავი ნახე და გადმოვუხვიე რათა ახლო ნახო როგორია. ზოგადად აღნიშნავ რომ უმეტესობა მოსახლეობა ოფიციალურად რაღაც როგორც ჩვენთან უნივერსალურ მართლმადებელია, აქ მუსულმანებიც არიან, მაგრამ გარკვეული რაოდენობით ბუდისტებიც არიან და ინდუისტებიც და თუ ვიღაც სათაეთრი ადამიანები ცხოვრობენ და ვიღაცები ქრისტიანები არიან, მაგრამ ძირითადი სარწმუნოება აქ არის მუსულმანური. აი ესეთი Persatuan Pengganutupul Sri Maha Muniswarar. ახრა საინტერესოა უნდა შევიდე. ზემოდან გარედან. ვხედავთ. Also this Hindu temple, right? Temple, yeah. Can I go inside? Now they're very close. They open around 5. What's happening there? Just the shop buying flour or something. Just for the shop, right? Yeah. Okay, thank you. Right. I'm sorry, when it's open? 5 o'clock. At 5. Night, right? Yeah. Thank you very much. ოჩერხა დაგეტილი არისო. მოდი შევიდეთ შოპში. ასკედია. სინდუები. ნუ პატარა ის არის. ბაზარი. It's closed, right? 5-ზე იგება, 5 საათი, 1 საათია. 1 საათი ამის ლოდინი. არის. ეხა არის დილის 7:30. კარგად დავისვენე, გამოვიძინე. ეხა ვშრობი Batu Caves, ესეთი ადგილი არის. ერთ ყველაზე ლამაზი ადგილი არის კუალა-ლუმპურთან და ძალიან ბევრი ტურისტი იქნებება ხოლმე იქ. და მithom ეხლა დილას ადრიანად რომ მივიდე და დავათვალე რომ ეკაურობა, რა თქმა უნდა უპრიანი იქნება და ასე რომ პირველ რიგში მივიდივარ იქით რა. ვიდე აქ
ჯიგოს ძინავს მოვიდე და ახლა ეს ძინავს ამას ალბათ უცრავი სანახავია პირველად ეს რამ შეფარე შუა ქუჩაში ღიაცის ქვეშ ამ იმაში კი არა ნუ ხო წავიდე მალაიზიური ბრექფასტი იმედი კამერის ნახოზე რაღაც უხერხულობა შეიქმნება და ისე გადავიბეცდები, ისე გადავიღო და ისე გავიარო, რომ არაფერი რა. ესე გაკეთები რაღაცებს არშავენ და იგო ჯიგარიც ეკოდა ხარუცად კაჩი გამიშოვა რა იმდენად სიამოვნებდა ეს ყველაფერი რომ ეს ბეხზე დამდგარი იქ მოწოდებული რა პლასმასის ჩანგალთებშით რომელიც არ ვიცი რამდენად ერთჯერადია ალბათ საზრუჭასმალდე იგებენ ენერგიას ვაგზავნებ და უკვე ხვდები რომ იმ სამყაროს კარში შევედი სადაც სრულიად სხვაგვარი კულტურებია და სრულიად სხვაგვარად ხდება ცხოვრება რა ძალიან საინტერესოა და ერთი სული მაქვს კიდევ და ერთი სული მაქვს უფრო და უფრო ღრმა და როდის შევა ამ აზიურ სამხრეთ აზიურ კულტურაში და ნუ მე იქითაც გადავიმედია ინდოეთებისკენ და ნეპალებისკენ და ამბებისკენ აი ბანემში გახედეთ კამბოჯი და აი ეს ხალხი წევს ძალიან ჩორებული და კუალა-ლუმპურის ანძა ბათუ მალაიზიურ ენაზე არის კლდე და რაღაცა ეგრე ითარგმნება ბათუ არის კლდეში არსებული ინდუისტური ტაძარი აი ეს ტაძარი არის აი კიდევ ახალ ხო, ძალიან ბევრი მაიმუნია, ბაზარია. რა. აი, გავდავიკიდე ბანანი და ჩემი ხელით ის sorry, how much it costs? 10? Oh, business-ია ხაწობილი, 10 რა ამბავია. ნახე რა, ნაირები არიან და გაუმორთ. სიგარო. არ უნდა. ჭკვიანები არიან. ძალიან მაგარემოში. მაიმუნები ესე. ტახტიან იქითაკედან ადამიანებს ადასახმენ ხანდას. ცოტა ისინი ერთად ორდეში მიდით მომენტი.
უნიკალური არენა. აჯილო. რაღაცა მაინც ვიყიდე რომ მომეთყოდი რომ აიგონებინა მოვიდნენ ჯიგრები და ხო რა კარტონი ჩოლებოდ ეს მაიმუნი ვირიშვილები იგებიც დავიწყეთ ცვლილობა 273 კი ვიყო გასავლელი რათა შევიდეთ კლდეში ნაკვეთ ინდუისტურ ტაძარში მაიმუნები ნუ ყველგანაირად უკვე აღარ გვიკვირს ხალხი რო არ იყოს ძალიან კაი ფოტოს გადაღება შეიძლება ჭრელ იბერზე, მაგრამ რაღაც ფოტოს გადავიღე და არ არის ისეთი რომ უნდა იყოს, მაგრამ ეს ვიდეოში ჩანს ორი მომასი არის ფერადი კიბერი ამოვედით სხვათა შორის არ ყოფილა არც ერთი მართლა ნუ 270 ნაბიჯარი ცოტა, მაგრამ მეგონა რომ ფურთული იქნებოდა. შევდივართ. ვახ, აქეთან შევამოწ. ძალიან კაი. ესეთი შესაწირი კუთხე აქვს. ინტერესოა. თავისი რიტუალის სრულდება. ძალიან კაია და ძალიან სანახავია უცვლელად. ნუ პირველში ალბათ ეს არის რა, ის სანახავი, ჩემს მიუხედავად იმისა, რომ ჯერ მარტო ის ვნახე. უნიკალურია. აქედან ეს თხრილი იშლება.